გამარჯობა ტელემა ორებლებო და დღეს გადავიღებ კონსტეგ 1.6 აი ამ მაპზე. მოვიგეთ უკვე. სისულელე მაპია. თემას გააჭედა ამ კომპიუტერზე. ურერთი. Momkalesa. Чем тут я его? Пора ты пили, ба. Так чаует. Шени. Не сайта укрытан. Вау, окей. Шинирамонт.
მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით. საიდან ჩავიდით? თქვენ ჩავიდით. ხედავ სად იმალებოდა? სკაუტი იყოს და მაგრამ უკალი კეთილში ხშენი შენი არ დაურს ერთად კლაუდი და მოღალატები არიან რა, ერთი გადმოვიდეს და თანაბრად ვიქნები.